სამშაბათს და შაბათს აღამოს 19 საათიდან პირდაპირ ეთერში აოთარ ხუფენია საავტორო გადაცემა საუბრები ეკონომიკაზე. Საღამშუდობის მე ვარ ოთარ ხუფენია, პროფესიით ეკონომისტი და პროფესიონალებთან საუბრობ ეკონომიკაზე. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ჩემი საავტორო პროგრამის სტუმარია გამოჩენილი ქართველი მეცნიერ ეკონომისტი, დემოგრაფი, ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ბატონი ანზორ თოთაძე. ჩვენ გვახსოვს ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ ბატონი ანზორი ჩემი პროგრამის სტუმარი გახლდათ რამდენიმე თვის წინ, როდესაც გამოქვეყნდა 2014 წლის ნოემბრის საქართველოს მოსახლეობის საყოველთაო აღწერის პირველი შედეგები, შოკის მომგვრელი შედეგები, ასეც დავარქვით ამ შედეგებს და მაშინ ვისაუბრეთ ბევრ პრობლემაზე, რომელიც დგას ქვეყნის წინაშე ამ თვალსაზრისით. დღესაც შევეხებით ამ თემას, მაგრამ ძირითადად ბატონი ანზორის მოწვევა დღეს ჩვენს პროგრამაში განაპირობა იმან, რომ ბატონმა ანზორმა შეასრულა უდიდესი სამუშაო და მან შექმნა გამოკვლევა და ის ეხება აფხაზეთის დემოგრაფიას. მე მიმაჩნია და ბევრ ჩემს მეგობარს და კოლეგას, ვისთანაც საუბარი მქონდა ამ თემებთან დაკავშირებით, ყველამ ეს შეაფასა როგორც ეროვნული მოღვაწის მეცნიერის შრომა, კეთილსინდისიერი და კეთილშობილი იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ერთიანობაში მთელმა საქართველომ, ჩვენს აფხაზებთან და აფხაზებთან ერთად გავიაზროთ ის პრობლემატიკა, ამ შემთხვევაში დემოგრაფიის თვალსაზრისით, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ძიმე გვაქვს და უფრო მძიმეა, როგორც მკვლევარის აზრით იკვეთება საკუთრივ ჩვენს აფხაზეთში. მე მინდა ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენი სახელით ვივესალმო ბატონ ანზორს, მოგესალმებით ბატონ ანზორ და გულწრფელად მოგახსენებთ მადლობას იმისთვის, რომ თქვენ გამონახეთ დრო და შესაძლებლობა უბრძანებულიყავით ჩვენთან და ჩვენ ძვირფას ტელემაყურებელთან სასაუბროდ, ისუთაც კიდე ერთხელ გულწრფელად გიხდით მადლობას. ბატონ ანზორ, დავიწყოთ ზოგადი პარამეტრებით, რაც მე ვახსენე, რაზე დაგვაფიქრა და რა გვაჩვენა აღწერამ 14 წლის ნოემბრისა. გავიმეოროთ ეს თემები, იმიტომ რომ ჩემს პროგრამაში უკვე რამდენიმე თვე ამ თემას არ შევხები ვართ. გულწრფელად გეტყვით, რომ მე მგონდა დიდი იმედი იმისა, რომ ამ მართლა შოკური მონაცემებზე საზოგადოება უფრო დაფიქრდებოდა, მეც იმსჯელებდა, მაგრამ არა. ჩვენ რაც შევძელით, ეს იყო, რომ შვიდი გადაცემა ზედიზედ მიუძღვენით ამ თემატიკას, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით ისეთი დიდი მასიური დაფიქრება ამ თემაზე სამწუხაროდ არ არის. ამიტომ კიდე ერთხელ მე მგონია, რომ მართებული იქნება თქვენი აკადემიური და მაღალ პროფესიული შეფასება ამ შედეგები, ჯერ ზოგადი შედეგების, იმიტომ რომ თქვენ ფლობთ ინფორმაციას, თქვა რას უნდა ველოდოთ მალე, რა ინფორმაცია დამატებით იქნება მიღებული და რა თქმა უნდა მაშინ საუბარი უფრო დაწვრილებით იქნება, უფრო საგნობრივი, თუმცა ახლაც ბევრი რამ შეიძლება ითქვას. მოგესალმებით კიდე ერთხელ და გთხოვთ ესაუბროთ ჩვენ ძვირფას. მიესალმებით ჩვენ ტელემაყურებელს და თქვენ ბრძანეთ, რომ აი მასობრივად არ ყოფილა დაფიქრება ყველაზე დიდ ეროვნულ სატკივარზე, ეს არის დემოგრაფიული ვითარება საქართველოში. მეც ასეთი შტაბიშდილება მაქვს, რომ არ ყოფილა მასობრივად და ჩვენი ტელევიზიები, გამონაკლის გარდა როგორც თქვენ ბრძანდებით და კიდევ ერთი ტელევიზია, არაფერს არ აკეთებენ, რომ ეს პრობლემები ახლოს მიიტანოს ხალხთან და სხვა. მე მეცაც გეტყვით, აი ლექციები მქონდა, დაიწყო სასწავლო წელი
ახალგაზრდება ისიც არიციან. Tarician, ეს მოორმა კიდე საერთ tarician. Შაბათება ჩვენთან მცირდება, იზრდება, მოსახლეობა მცირდება, იზრდება და როდესაც ასე არის ვითარება, იქ ძალიან ძნელია რომ ჩვენ ვისაუბროთ მე დემოგრაფიული ვითარების გამოსწორებას. Იმიტომ რომ კაცმა თუ არის ეს ამდგომარეობა არის, ისე ჩვენ მას ვერ უმკურნალებთ. Ასე რომ ძალიან ძიმე მდგომარეობა და მე მადია რადგანაც ასე ჩამოვიდა, მე მასე ვეთქვით რომ აი მთელი რიგი ტელევიზიები იგივე რუსთავი ორი არავითარი გადაცემა მოსახლეობაზე არ მეუძღვნა და ამ დროს აი სრულიად უაზრო სხვადასხვა პროგრამები გადის რუსთავი ორზე. ვითომ იუმორისტული, ვითომ ეს, ვითომ და ფაქტიურად ახალგაზრდები ხელიდანაც გამოგვაცავს და სხვა. და ის რაც მიდის ახლა იქ რომ აი თითქოს მას დევნიან და სხვა, რა თქმა უნდა მას არავინ არ დევნის, თვითონ არა აქვს თავი იმისა, რომ გაუშვას ის რაც მთავარია და ის ისეთი გადაცემები მოაწყოს, რომ მაყურებელი იმ გადაცემასაც სწავდეს. მაგალითად არ ამგონია რომ როგორც არის ეს იუმორისტული ჯავახიშვილის შოუ და სხვა და სხვა რა ვიცი 1000 რაღაც ისინი იმას უყურონ და თქვათ არ უყურონ თუ კი კარგად გააკეთებ დემოგრაფიული ვითარება საქართველოსში ჩვენმა ახალგაზრდობამ და თემა საზოგადოება. მოგიტევთ ახლა რაც მინდა დავიწყოთ დიაგნოზით ახლა აუცილებელ პატარა ის ჩართვა უნდა გავაკეთო იმიტომ რომ სხვა ტელევიზიას წარმოვადგენ და უნდა ვთქვა რომ იქ რაც მიმდინარეობს ვიდეო წმინდა სამართლებრივი და რა თქმა უნდა გამოწმებულებსა და მესაკუთრეებს შორის აქ რომელზე ცოლაზეა საუბარი საერთოდ წარმოუდგენელია და აქვე ერთი თქვათ მე ვიცი განწყობა მრავალი ჩემი სტუმრის რომელიც შევხები ვარ ამ თემას ბატონო აზორ ამისთვის ჩვენ გვაქვს სახელმწიფო ტელევიზია რომელიც ჩვენი საზოგადოებრივი ტელევიზია მომიტევეთ რომელიც ჩვენი გადასახადებით არსებობს სამწუხაროდ ისიც არ არის იმ დონეზე რომ თუნდაც აი ესეთ უმწავეს როგორ თქვენ წაფასებდა ყველა გონიერი ქართველი ასე უნდა აფასებდეს დემოგრაფიულ შოკს რაც გვაქვს ქვეყანაში ისიც ვერ უთმებ სურპრიზზე მუშაობს ნიკა გრიგორია ხო ნუ მათ ნიკა ხო გრიგორია რა რიგო ნიკა ის მე მაგათი დირექტორია გვარამია უკაცრავად ხო სურპრიზზე მუშაობს პრიპიარ ის რომ აი ერთი ლარიც რა იყოს გადმოგვიერცხა უზარმაზარი ფული ეგ არავინ ხელს არ იშლის იმუშაოს და მიხედონ ჩვენ ისედაც ძალიან უმძიმეს მდგომარეობაში მყოფ ქვეყანას მიხედონ ყველაფერი ეჯობია მაგრამ ეს ქვეყანა მათ აბსოლუტურად ისე როგორც მათ უბრალოდ ზას ხო რა ინტერესებს და სამფრივად მე მეცაც გასას ძალიან რაში მაგათ მალიციან მე სტუდენტებთან მაგ საკუთას მოსვენ სუეცათოთ სტუდენტები ახალგაზრდობა აღარ უყურებს მაგათ შეიძლება ჩართული იყოს ეს იმან დანიშნავს რომ აინტერესებს მე ხანდახან ისიც მაინტერესებს რომ ეს ისულელები რასაც მაგენი სანამდე მივა რამდენზე რას გააკეთებ და სხვა ეს არის საშინელება თენი მაგათ ამას დავიდა კარგი ბატონაზე ხა ჩვენ გავაკეთოთ და თქვათ ის რომ დემოგრაფიული ვითარება საქართველოში საერთოდ მძიმეა, ძალიან მძიმეა და ადგილანაც მძიმეა, ყველა რეგიონში მძიმეა და მათ შორის აფხაზეთში, რა თქმა უნდა. მე იმედს მაქვს იმისა, რომ აფხაზეთი ისევ ჩვენი რეგიონი გახდება და რა თქმა უნდა. ერთი ეს არის რომ ისეთი მძიმე ვითარებაა რომ თუ ეხლავი არ უმკურნალეთ და საკმაოდ არ მივხედეთ ამ სათქივარს, ამ ეროვნულ სათქივარს, შემდეგში მე ძალიან ძნელი იქნება, იმიტომ რომ დემოგრაფიი პროცესები ისეთი არის, ხანგრძლივი დროშია გაწერილი ძალიან დიდ დროში და ასე მყისიერად მას რაც არ უნდა დიდი ფული დახარჯო და ასე ვთქვათ, იზრუნო ამისათვის მყისიერად მას ვერ გამოასწორებ. ეხლა მინდა ისიც ვთქვა, რომ აი ნაციონალური მოძრაობის პერიოდში სულამოდერო არის ასეთი კაი მდგომარეობა, ვითამ კაი მდგომარეობა იყო, რომ მოსახლეობა თითქოს მიმდინარე აღრიცხვით, მიმდინარე აღწერა არის ყოველ წელიწადს რა მოხდება, რამდენი დაიბადა, რამდენი გადაეცვა სხვა. 4 მილიონი ნახევარი ვიღავი ზუსტად ჩვენ 2014 წელს. 4 მილიონი ნახევარი. სინამდვილეში როგორც ამბობდნენ. როგორც ამბობდნენ. კიდევ უფრო მეტად 99 წელს ვიღავით 5 მილიონი ნახევარი თითქოს. თითქმის 5 მილიონი 400 000. მაგრამ როცა ჩატარდა მოსახლეობის აღწერა და მე მინდა ჩვენს თანამეგობრებს უთხრა რომ მოსახლეობის აღწერა დროს მიიღება ყველაზე ზუსტი და სანდო მონაცემები მოსახლეობის რაოდენობისა და მოსახლეობის დემოგრაფიულ ნიშანთა მიხედვით, აი ამ აღწერის მიხედვით, თორმე ჩვენ 2014 წლის 5 ნოემბერს ვიღავით სულ 3,729,000. ეს არის საშინელება. ჩვენ აღარ ყოფილიყვით, ასე უკვე დიდი ხანია წლების განმავლობაში, რომ აი 10 წლებია ასე მცირე საქართველო არასოდეს აღარ ყოფილა. კიდევ იმორებს 3,739,000 და ეს იმასაც ნიშნავს, რომ თუ შესაბამისი ვაკეთებთ ხოლმე ჩვენი განგარიშებს სხვა, რომ თითქმის 700,000 კიდევ გავიდა საზღვარგარეთ საცხოვრებლად. ეს პატარა ციფრია არის, ეს აღარ ჩერდება. სულ რაღაც ანუ ბოლოს წინა აღწერილია. დიახ, დიახ, 2000
Oridan. Kidev 700000. Ekhla ra aris. Ak meoria kidev saertot unda vtkvat isa rom ekhla vits midis uge midis khovda khovd kartveloba midis. Sva erikvi naklebat midis. Imitom rom 2090-ian tslebshi საქართველოდან წავიდა ის, ვინც ცხოვრობდა, ძალიან ბევრი წავიდა სხვა ეროვნებები, ეს იყო რუსები, ეს იყო სომხები, გავიდნენ ბერძნებიდან და სხვა. ახლა არავინი ფიქრობს ისე, რომ აი საქართველოდან წავიდნენ. ეს ასე ეს პროცესი საერთოდ ყველა მოკავშირე რესპუბლიკაში ხო ასე მოხდა. ასევე წავიდნენ უკრაინიდან, ასევე წავიდნენ სომხეთიდან, რაღაც თუ გაიგზნენ სომხეთში აღარ დარჩა. სომხეთი არის მსოფლიოში ერთადერთი სახელმწიფოა, სადაც ასე მაღალია ძალიან მკვიდრი ეროვნების სომხების წილი 98% აღემატება. ასეთი არც ერთი ქვეყანა არ არის მსოფლიოში. სულ წავიდნენ იქიდან, ჯერ ბევრი აცხოვდნენ, მაგრამ ვინც ცხოვრობდა, ასე წავიდნენ აზერბაიჯანიდან, შუა აზიიდან, სხვა და სხვა. ესე იგი, მე რა მინდა თქვა, რომ აგიდე რომ წავიდნენ რუსები ძალიან დიდი რაოდენობით, ან თქვა ბერძნები და სხვა, ეს გამონაკლისი კი არ იყო, ეს ასე მოხდა. რა თქმა უნდა, ბუნებრივი პროცესია, შეიძლება ვთქვა. ეროვნული გზნობის ამაღლება მოხდა მაშინ, ხო იცით როგორ იყო, თქო, ყველგან მოხდა ეს ეროვნული ეკონომიკა ძალიან, ასე თქვა, დაიმსხურა, დაიშალა, აღარ იყო, იმიტომ რომ როდესაც უკვე დაიშალა საბჭოთა კავშირი, იქ საარსებო ელისებურმა დაშლის შედეგად საარსებო სივრცე მოიწყო და ჩვენ მოგვიხდა ახალი საარსებო სივრცისათვის ბრძოლა. ახალი საარსებო ეს ძალიან ძნელი გამოდგა, ეს ახალი საარსებო სივრცისათვის და სიდუხჭირემ დაისადგურა სხვა და საერთოდ წავიდნენ სხვა სხვა და ვინც იყო წასასვლელი, ასე თქვა, სხვა ეროვნებები, ისინი ყველა წავიდნენ. ეხლა უმეტესობა ქართველობა დარჩა და ეხლა ფაქტიურად ვინც მიდის უკვე ძითა სუ ქართველი მიდის სხვა ქვეყნებში და ესეც ერთი დიდი ეროვნული სატკივარია, იმიტომ რომ ჩვენ კი ვამოთ, რომ აი დაბრუნდება რა, მაგრამ ვეჭვობ, რომ ისინი დაბრუნდნენ. ეხლა რა თქმა უნდა, თითოეული დაბრუნდება, მაგრამ როდესაც ადამიანი უკვე 20 წელი გავიდა იქ ცხოვრობს, სასიკეთოს ვერაფერს ხედავს, ამ კოჰაბიტაციამ საერთოდ მოგიღო ბოლო და თუ იმან არ დაენახა, რომ იქ მე შეიძლება ჩავიდე და ეკონომიკა ის მოეწყობა სამსახურში უკვე იქ, თუ არ მოვა, თუ იმედიაგნოს სამსახურში გააგზავნეს და მოეწყობა, ის არ ჩამოვა. ის ან და თუ პატარა რაღაც დააგროვა, ჩვენ ხო ვიცით, რომ ქართველები იქ ბევრს ვერაფერს აგროვებენ. სადო ჩვენ და რაღაც ორი კაბიკი დაგროვა, რომ ეს ორი კაბიკი აქ თუ არ იმუშავა იმან და რაღაც არ გააკეთა, ისე არ წამოვა და არც მოდის უკვე. უმეტესობა ჯერჯერობით, როდესაც უკვე იქ იცხოვრებს შენ 20, 25, 30 წელიწადი, მე ძალიან ალბათობა ძალიან მცირეა იმისა, რომ შენ ჩამოხვიდეს, შენ ყოფილი ასე თქვა სამშობლოში, იმიტომ რომ იქ შვილია, ის არის, რომელიც უკვე მიეჩვია იქაური ცხოვრების წესი, იქაური სკოლა, იქაური ცხოვრების წესი, სიმღერა, გადაცვალება, ქორწილია, ამბები, ყველაფერი, უამრავი მუსიკა და სხვა და სხვა და უკვე უძლელდება და ადამიანებს, ადამიანები ფიქრობს, რომ ბოლოს ჩვენი შვილების წესი ვარ და იქიდან წამოყვანა მოწყვეტა უკვე და სრულიად ახალ სივრცეში წამოსვლა და ცხოვრების გაგრძელება თოთა. ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვა, ჩვენი დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის ეს გადამწყვეტ რესურსად ვერანაირად ვერ ჩაითვლება. ვერა, ვერა, ვერ ჩაითვლება. და გარდა ამისა, ახლა მეორეა კიდე რომ ეს ვინც წავიდა, ეს წავიდა უკვე და შრომის უნარიან ასაკში ადამიანები, რომელსაც აქ ჭირდება, აქ ვერ ვასაკმებ და იქ ხარჯავს თავის ენერგიას, თავის ცოდნას, თავის გამოცდილებას, თავის ძალას, თავის ადამიანს რაც შეუძლია ცხოვრებას ებრძოლოს. ქართველაც ეს კიდევ შეუძლია და იქ აკეთებს ამას ყველაფერს და აქ მე თუ ჩამოვიდა 20-25 მოხუცებული ჩამოდის ფაქტიურად და ეს აი ბატონო, ეხლა რა მინდოდა, და მე ბალიმ გავდავამდია ძალიან ძალიან ბატონო, უმჯობესი მდგომარეობული ვითარება და მინდა თქვა ისიც, რომ ეს რომ შემცირდა ასე ძალიან მოსახლეობა ყველა რეგიონში შემცირდა, მე დაგისახელეთ მაგალითად, მე ვამბობდი ხოლმე ადრე იმას, რომ აი გაუკაცრიელდა თუში მშავი ხევსრუეთ და ეს უკვე ვიცით ჩვენ და კარგახანია გაუკაცრიელდა, რომ მალე გაუკაცრიელდება რაჭა, ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი. ფაქტიურად მალე კი არა, უკვე გაუკაცრიელდა. და ერთ ციფრს მოგიყვანთ, 2002 წლის აღწერის მიხედვით რაჭა, ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში ცხოვრობდა 52000 კაცი. ეხლა მე თქვენ დამეთანხმებით, რომ ეს საკმაოდ დიდი რეგიონია ფართობით და სხვა და თავისთავად 51 არაფერი არ არის. ბევრი, მაგრამ მაინც 52000 ცხოვრობდა. გავიდა სულ 12 წელიწადში და 2014 წლის აღწერით უკვე აქ ცხოვრობს 31000 კაცი. ეხლა 31000 კაცი რაჭაში, როდესაც მე-19 საუკუნის ბოლოს რაჭაში ცხოვრობდა 100000. 1929 წელს რაჭაში ცხოვრობდა 70000 კაცი და ეხლა რაჭა ლეჩხუმ სვანეთში ცხოვრობს სულ ამ სამ დიდ რეგიონში 31000. ეს ფაქტიურად არის გაუკაცრიელება, იმიტომ რომ იქ ძირითადად ცხოვრობენ უკვე მოხუცებულები, რომლებიც ითვლიან თავიანთ დღე ვერ წამოვიდნენ, ვერ მიატოვეს თავისი
თქვა სახლი და ბინა, იმიტომ რომ იგი ცხოვრობს უნდა და იყვნენ თავიანთი ცხოვრების უგრასნელ დღეებს ის. ძირითადად არიან მოხუცები და სხვა. ასე რომ როგავა კიდევ 12 წელიწადი ეს უფრო ჩქარემილის მერე და რაჭაში ალბათ იქნება სულ დაახლოებით 15000 კაცი დაღარ იქნება. Ну ფაქტობრივად გავკაცრიელდება თუ რაღაც მეც აღარ ვიცი უკვე რა ღონისძიება უნდა გავატეროთ ისეთი რომ ჩვენ რაჭა გადავაჭიროთ და აგერ რიგში დგას სხვები ამგალათად 90000 და აღარ მახსოვს 12 თუ 13 წელი იყო გურიაში ცხოვრობ და 156000 კაცი ახლა ცხოვრობს 113000 ამახსენით 113 იმ გურიასაც ხო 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 არა ხო ხო ნახეთ 156000 და 113 40000 მეტი უკვე შემცირდა ნაცვლად ვრდისა კიდე მოდის და მოდის უკვემოთ და ეს მოდის პროგრესირებადია ეს არითმეტიკული კი არა გეომეტრიული პროგრესირებადი მოდის თქვა ეს შემცირება ავიღოთ ყველაზე ხალხმრავალი რეგიონი როგორიც არის თქვა იმერეთი იმერეთი არის ყველაზე ხალხმრავალი რეგიონი საქართველოში და ცხოვრობდა 2002 წელს 700000 კაცი ამჟამად ცხოვრობს 526000 კაცი ანუ 164000 კაცი შემცირდა ძალიან შემცირდა სამეგრელოსა და ზემოსვანეთში და სხვა ნუ ზემოსვანეთში ეს არა თუ ავიღოთ მათ სამეგრელოს შემცირდა უფრო რეგიონი ერთი მაგრამ სამეგრელოს შემცირდა სხვა ასე რომ ურთულეს დემოგრაფიული ვითარება აქედან ჩვენ თუ არ მივიღეთ და თუ არ დავფიქრდით იმაზე და ხანდახან არის ხოლმე როდესაც მე მასახელეთ რომ იქნება ასე გავაკეთო არ შეიძლება ეს მეტყვია ხოლმე რომ აი თქვათ აქციზის გაზრდა დავუშვათ რაღაც იმ პროდუქტებს რომელიც ნებს ადამიანის ჯანმრთელობას თამბაკოა ლუდია არაკი და ასე შემდეგ და აი ეს იქნება მოახმაროთ დემოგრაფიულ პრობლემებს და არა მაგრი არ შეიძლება ის და რა დროს არ შეიძლება შეიძლება ყოფნა არ ყოფნის საკითხია ცოტა უნდა გავანძრიოთ თავი და ესე უნდა მეკუდოთ ძალიან რთული ეს მდგომარეობაა და თუ ჩვენ გვინდა რომ მართაც სხვა ხალხის არის მოდესაც ჯემული ჩვენ უფრო მეტად უნდა ვიზმნოთ ამ საკითხებს გადაცაც და მინდა უკვე იქ იმისაცაც შევეხო რომ აფხაზეთში არანაკლი ძიმე მდგომარეობაა ვიდრე ვთქვათ საქართველოს დანარჩენ რეგიონებში. იქაც მოსახლეობის აღწერა ორჯერ ჩატარდა 99 წლის შემდეგ 1999 წელს მაშინ ერთიან საქართველოს ჩატარდა მოსახლეობის აღწერა, იქ ჩატარდა ერთი 2003 წელს, მეორე 2011 წელს და ამ აღწერებით ძალიან ძიმე მდგომარეობა და ცოტა დარღვეულიც გახლავთ რაღაცა მე არ ამგონია რომ სულ ისე იყოს ზოდა გადიდებულიც კი მიჩვენება ზოგიერთი მონაცემი ახალგაზრდაში ზოგიერთი ძალიან შემცირებულია თავისთავად და სწორია ეს მაგრამ გადიდებული რო არის ეს ცოტა ისე არ არის ახლა თუ ისე ისტორიულად ვიტყვით რა როგორი იყო და რა ჩვენ ვიცით რომ ამ იმაში ვინ ცხოვრობდა როგორი იყო ქართველტოები ცხოვრობდნენ იქ ძალიან დიდი რაოდენობით ახლა ეს არ არის ისად ვიცით მაგრამ მოდი ამათ თავი დავონებოთ ამჯერად და თქვათ აი მაგალითად ქართულ წყაროებში უამრავგან ვავიღოთ იგივე ჰაგიოგრაფიულ ნაწარმოებს და სხვა მეტად წერია აფხაზეთის ჩემი სამშობლოს წერია მე აფხაზეთიდან აფხაზეთში ისე გარიქნე იგულისხმობა და პირდაპირ წერია სოხუმიდან აქეთ პირდაპირ წერია დიოსკურიდან სხვა სხვა ამას ახლა თავი დავანებოთ მაგრამ გამოანგარიშებით და პატა გუგუშვილის აკადემიკოს აქვს რომ 30000 კაცი ცხოვრობდა 1800 წელს აფხაზეთში ჩვენ უფრო ადრინდელი ცნობები აფხაზეთს არ გაგვაჩნია არ გვაქვს რამდენი იყო როგორი იყო სხვადასხვა მიზეზზე არ დადებოდა მოსახლეს აღწერები და თავისთავად გურსაც კიდე გვიან შეუერთდა და სხვა ამიტომ ჩვენ ეს აღწერები არ გაგვაჩნია მაგრამ აქ ცხოვრობდნენ არა მარტო ასე თქვათ აფხაზები არამედ ქართველები ცხოვრობდნენ იქ ძალიან ბევრი მე ახლა მინდა ისეს გითხრათ მაგრამ მოიგონო ერთი რომ 1999 წელს მოსკოვში ჩატარდა გვანი მაგი და ძალიან დიდი წარმომადგენლობით იყო პარტიის ცეკამ ჩაატარა წარმომადგენლობითი ეროვნებათ შორის საკითხებზე. ამ ეროვნებათ შორის საკითხებზე მაშინ ამ კონფერენციაზე გორბაჩოვის გარდა ყველა ესწრებოდა დიდი ვინც იყო ცეკამ სხვა მარშნები სხვადასხვა ისა ესე 99 წელს ჩატარდა ეს ივნისში და ერთი იყო რაღაც რომ მე მაშინ ხელმძღოლობდი ეროვნებათ შორის ურთიერთობებს საქართველოში. ესეთი და როდესაც იქიდან რეკავდნენ ხოლმე საერთოდ თათვიროტარდებოდა მე მეუბნებოდნენ რომ აი თქვენ უნდა წამოხვიდეთ თქვათ საქართველოდან დავშვათ 10 კაცი და ამას მე უკვე მე ვსაზრუნავდი ისინი არ მისაზრუნდნენ როგორც წესი 2-3 კაცი თქვათ იყო აფხაზეთიდან იყო სამხრეთ რუსეთის ავტონომიური ოლქიდან იყო აჭარიდან და ასე შემდეგ. ამჟამად მე როცა შევკითხე რომ რამდენი როგორ რამდენი ვართ რომ წამოვიყვანოთ ისაც სხვა არა იმასო ჩვენ მეტყვითო ამ
და ნარჩენი მსოფლიო ცოტა ეს არის მესემ უნდა ჩვენ მეთქვით რომ ასე არ ხდებოდა ხოლმე და კარგი და აქედან მარტო მე ერთი კაცი მივნიღე მეტი არავინ და მე დაურეკე და უთხარი ბატონი ოთარ ჟორდანია თქვენი ცით შესანიშნავი პროფესორი წესიერი აბაზეთი მოღვაწე და აფხაზეთის უნივერსიტეტის რექტორი გახდა შემდეგში ისა და სხვა და მიზნი ეს წავიბდორი მაგან იცით და დაურეკე ეგ უთხარი მინდა წამოეყონა კიდე ერთი კაცი კი ბატონო მითხრესკენ და მე და ეს არაფერი წავედით ჩავედი იქიდან ჩვენ აქედან ერთი კაცი აფხაზეთიდან 7 კაცია მიწეული თურმე ისინი წიას არ გააფრთხილეს ორი სამი თვით ადრე მე გამაფრთხილეს ორი თვით ადრე ორი დღე ორი სამი თვით ადრე გამაფრთხილეს მე ნუ მაინც მოხსენება დავწერე მაინც და ასე შემდეგ ესე ფაქტიურად თვითონ მოწყობილი იყო ყველაფერი ბატონო მომიტე 9 აპრილი უკვე მომხდარია ესე გამოძახილებია ეს უკვე დაარსდა მე იყო იქ იყო არძიბა იყო არძიბა მაშინ პრემიერი ეს პრეზიდენტი არ იყო იყო ინსტიტუტის დირექტორი ოზგანი იყო ნესტორი აქიან ვლადისლავ ლაკომბა იყო ტარას შამბა იყო და ასე შემდეგ. დიახ. ესენი იქ და ტარას პრეზიდიუმში ზიან. მე პრეზიდიუმში არ ვზივარ, მაგრამ როგორც წესი, ახლა ჩვენი რესპუბლიკა უნდა უნდა პრეზიდიუმში ასე პრეზიდიუმში ზიან. იქ სადაც რამდენიმე კაცი სხვა. როცა მე უთხარი ამას, უი ბოდიშიო გამოგვრჩავო და ახლა აღარ მეღარ ცოტა მე უხარ ხოლმე რომ რატო ვზივარ ამის ზაკელი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასე იყო და თქვენ იგზენეთ რეაქცია დამოკიდებულება. რეაქცია დამოკიდებულება. ახლა დამოკიდებულება რა იყო? იქ გამოვიდნენ ამ იმას უკვე უკვე მზადდება ის რაც მე მოხდა თქვა მზადდება უკვე და გამოვიდნენ და მიდამი რამობდნენ რომ აი ჩვენ დაგვიხურეს აფხაზური სკოლები არიღო ასე სუსხანიათი იყო პირიქით და მე საძგეთ მე თქვენ ახლა უკვე გავიდა და უკვე დავხედოთ თლიანად მთელ ჩრდილო კავკასიაში მთელ ჩრდილო კავკასიაში არიღო არც ერთი სკოლა სხვა ენაზე ყველა სკოლა იყო რუსულად ერთადერთი სკოლა იყო იცი თქვენ ოსეთში ქართული კათოლიკეს ერთ დანარჩენი არც ერთი სკოლა იქ სხვა ენაზე არ ფუნქციონირებდა. ყველა სკოლა იყო რუსულ ენაზე. ამ დროს აქ 90 სკოლა არის, იქ ოსეთში სკოლა არის, უამრავი სკოლა არის, ვისაც უნდა და თუ არ გინდა ძალთხორ შეიყვანო და ასე შემდეგ. და უნივერსიტეტი ცოტა ხო. უნივერსიტეტი სხვა. ეხლა უნივერსიტეტი რაც შეეხება აფხაზეთში და ჩვენ ამ დროს აი უნივერსიტეტი გავხსენიეთ, ტელევიზია იყო და სხვა. ეს რა თქმა უნდა, უნდა ქონოდა თამაში. აუცილებლად. ეს აუცილებლად, მაგრამ ეს იყო ნამდვილად, იმიტომ რომ სხვაგან არ იყო ეს ამბები. დიახ, არ იყო. თქვენ ახლა ბატონო შეიძლება არის თქვენ მე ამ საკითხზე მუშაობდი ესე რომ საბჭოთა კავშირში ყველაზე მეტი წიგნი კვიდრ ენაზე გამოდიოდა აფხაზეთში. ყველაზე მეტი, ახლა როგორი ანგარიშება, რა თქმა უნდა, რუსულად მეტი გამოდიოდა წინ, მაგრამ რო ამიყოთ, ყოველ 10000-ზე რამდენი წიგნი. ხო, როგორც ანგარიშება სტატისტიკა. ხო, ყოველ 10000-ს აფხაზები წიგნი გამოდის აფხაზურად. და 10000 რუსელი რუსულად მეტი წიგნი. 20-ჯერ მეტი გამოდიოდა და ვიდრე უკრაინაში და ეს ძალიან შესაძლებელია. რუსეთში და სხვა. აი და იყო ისეთი სახაროთ. ახლა და გამოვიდნენ იქ, გამოდიან აი არძიმა გამოვიდა და რომ მიწასთან გავასწორო რომ ჩვენ ასეთები ვარ, დავხურეთ, ეს გავაკეთეთ, ის გავაკეთეთ და რომ აფხაზეთში ქართველი არ ცხოვრობდა. ახლა ეს ხო წმინდა წყლის ისა, ჩვენ დავალებოთ ქართულ წყაროებს, არსებობს რუსების მიერ აღწერილი მასალა, მოსახლეობის აღწერა რუსების მიერ. გარდა ამისა, უამრავი სხვა ისეთი არის, ხანდახან იყო ასეთი სამედიცინო საზოგადოება დაარსდა ჯერ კიდევ 1850 13 წელს საქართველოსში მე სამედიცინო საზოგადოება იყო ის გეოგრაფიის და სხვადასხვა იყო ზეიკა და ხანდახან იქ იყო ისეთი ისინი იყო რა ქვიან ამზე იბეჭდებოდა სამი კუთხით სხვადასხვა სტატიები და ამ სტატიებში ძალაუნებურია ჩანს რომ ქართული მოსახლეობა ცხოვრობდა ძალიან ბევრი მე მაქვს ეს და სხვა ასე რა თქმა უნდა მე რა მინდა თქვა მე ვერ მომითმინე და გამოვედი იმაზე და უთხრა 100 არ ყოფილა მეთქი. უბრალოდ ამდექი. Ну დამაჯინეს ახლა. როდესაც უკვე კიდე გამოდგა რომ ქართველები არასოდეს იქ არ ყოფილან და არაფერი იყო და საერთოდ ნიმინერმა გაუკეთეთ ყველაფერს აღარ მოვითმინე და მინდა მერ ამდექი და მქონდა წაგებული მოსახლეობის აღწერის მასალები რუსული და სხვადასხვა მქონდა და მათ შორის მქონდა წაგებული სტანისლავ ლაკობამ გამოუშვა წიგნი სწორედ იმ წელს. კრილილის ნიმ სუხუმ კალე ფრთიანი დღები სუხუმ კალებში რატომ მქონდა ახლა და ერთ-ერთ სწორედ ბათუმიდან იყო ერთ-ერთი ინსტრუქტორი და მას უთხარი რომ რამდენიმე წამი მქონდა ეს ერთი 40-50 და პრეზიდენტში დაერიგები ნახა ვინც იჯდა სუხუმის გადავშალდა ესე ახლა გასემ და მე გავედი მიდაბი და დავიწყე
Ես գիտեի, որ 1889 წელს, 1896 წელს, რუსეთის სახელმწიფო საბჭოს დადგენილებით ჩატარდა მოსახლეობის შედგა მოსახლეობის სიები მთელ ამიერკავკასიაში. Ყველა ოჯახისა იყო მაგათ ყოველი სოფელი, ყოველი ქალაქი, რაც კი საქართველოს სოფელი ასევე დიდი წიგნია ზარა არსებობდა, იქ იყო თქვა ამ სოფელში ცხოვრობს ამდენი ქალი, ამდენი კაცი, ორივე ერთად რამდენი იყო. როგორი იყო მათი რელიგიური აღსარულობა და წოდება, ესე თქვა გლეხი იყო, თავადი თუ ასე შემდეგ. ესე დაწყვილებით ყველაფერი და იქ წერია პირდაპირ რომ აფხაზი ცხოვრობდა 28000, 1896 წელს, ხოლო ქართველი ცხოვრობდა 35000. აი ასეთი იყო 35000 და 25 არცეთიაცო და სხვა და მე მაშინ აღვნიშნე და ვთქარი რომ ჩვევია პატარიერებს საერთოდ და განსაკუთრებით ძალიან პატარიერებს ჩვევია ასეთი რამ ძალიან ჩვენს გვათხომე ხან იქან ახლა ისე მაგრამ ნამეტანი არ შეიძლება ესა და ახლა რა წერდა და მე ვთქარი რომ არ შეიძლება ვთქარი ასეთი ამათ ენდო ამათ იმას და ამიტომ რომ აი ნახეთ თქვენ ლაგობას იქ იყო და ლაგობას წიგნი მეთქი რა არის და ახლა რა წერია ლაგობას წიგნში ლაგობას წიგნში წერია რომ აი აფხაზური ენა ძალიან გავს მექსიკურ ენას და რაღაც მოყალილე სიტყვები რომ იგი ძალიან ახლოს დგას ჩიმციან ჩინუკის ენებთან. ჩიმციან ჩინუკი არის წყნარი ოკეანის სანაპიროზე ამერიკაში იქნება ტომებია 3500 რომ ეს ახლოს დგას დგან ტიბეტურ ენებთან და სხვა ისეი სიყოლეთ და ბოლოს აკეთებს დასკვნას რომ მსოფლიო უძველეს დროს ლაპარაკობდა აფხაზურად და მერე აგძლებს და რომ მან ანდრეი ბელიმ და ოსი ბანდერშტაბმა ამაზე თქვეს რა შუაში ესენი ორი გამიგეთ სხვა და ბოლოს აკეთებს დასვას სოფლიო მომავალში ლაპარაკებს აფხაზურად უთხარი რომ გადავშალე ის წინები რომ დავარიგე იმიტომ დავარიგე რომ აი ნახეთ მეთქე რა შეიძლება იმათმა გაიცინეს და მერე იქ ვოლსკი იყო ერთი რომელიც ის ვოლსკი ქუთაისელი აქედან და ქუთაისის მუშავია მას ქარხანაში მერე იყო ელცინის რჩეველი იყო ეს ვოლსკი თავის დროზე მე იქ წავიდა და დიდ თანამდებობა მქონდა და მან მითხრეს ის იმ სხდომას ის თავმჯდომარეობდა და ერთი აჩვენებდა აჩუქებდა მაგ წიგნები ამხანაგ იმას რა ქვიან აფხაზებს რომ წაიკითხონ და გაიგონ რა წერია შიგნით ვაცეთი იმით და დამთავრდა ნუ ეს რა ძმო გამე რომ ასეთი ისა რომ მარტო ერთი ცხოვრობდა და სხვა რა ასეთი აბა არ ყოფილა ახლა ალბათ საინტერესო იქნება მე ცოტა როგორც ძალიან ბევრი ციფრებია და ზოგს ჩვენ ტიალი მაყურებლებს ვეთქვი როგორ იყო და სხვა. ეს არის მდგომარეობა. ახლა მოგახსენებ 1896 წელს მთელი აფხაზეთის მოსახლეობა იყო 68773 კაცი. აქედან 28000 იყო აფხაზი და 35000 იყო ცოტა აგნე 35000 იყო ქართველი. ეს არის 1896 წელი. ეხლა თუ გაინტერესებთ ჩვენ უფრო ასე ვთქვათ კიდევ გადავიდეთ და სხვა გადავიდეთ მაგრამ ახლა სომეხი ხო ეს არის საინტერესო ძალიან სომეხი იყო მხოლოდ 1090 ესე იგი 1000 სომეხი ცხოვრობდა ნუ 50-ზე დავნებოთ რუსი ცხოვრობდა 1200 35000 ცხოვრობდა ქართველი და 28000 ცხოვრობდა აფხაზი აი ასეთია 1896 წელი ახლა 1926 წელი მოსახლეობის აღწერა ჩატარდა როგორი იყო უკვე აფხაზეთის მოსახლეობა არის 201000 აფხაზი გაიზარდა 28000-დან 56000-ამდე ორჯერ და მეტად. ქართველი გაიზარდა 35000-დან 67000-ამდე. ეს 22 წელი არის არა? დიახ. ხო, წოდნა. სომეხი გაიზარდა, უკვე ამას მიაქციეთ ძალიან ხუთ ყურადღება. სომეხი გაიზარდა 1000-დან 25000-ამდე. ესე იგი რა მოხდა? სომეხი გაიზარდა 1000-დან 25000-ამდე. ესე იგი 24 ჯერ გაიზარდა. რატო ამბობ მე ამას? ამას იმიტომ რომ 24 ჯერ გაზდა ასე მცირე მომდომოდა კვეთში, ეს ბუნებაში არ შეიძლება მოხდეს. არასოდეს არ მოხდა რა ასეთ ქვეყანაში. სომეხი შემოდის და შემოდის უკვე. შემოდის და დასავლეთ ქვეყნებიდან შემოდის სხვადასხვაგან და სახდება უკვე და ასე არის შემდეგშიდაც. 24 ჯერ გაიზარდა, რუსიც ასე არის. 12000 და გაიზარდა 12000-ამდე. 12 ჯერ რუსი გაიზარდა თითქოს 10 ჯერ 12 ჯერ. ოდა სომეხი გაიზარდა 25 ჯერ და ასე. ესე იგი ეს არის ოფიციალური მონაცემები, რომელსაც რუსეთი აწარმოებდა. რუსი მოხელეები, რუსები იყვნენ სათავეში მოსახლეობის აღწერა და სხვა. ესე იგი, ეს უკვე შემოდის. მე ცოტა მოვლენებს გავუსწრებ და გეტყვით იმასაც, რომ აი ჩვენი ისიც არის და აფხაზი და
ქართველი მოხელები ხელს ითმობდნენ ამაზე, ხელს ითმობდნენ იმაზე, რომ იქ მაშინ ჩაწერა ძალიან ძნელი იყო და კარგოუს გასამჯეროს და მას ხელს უწყობდა გარეგენი კიდე კათალიკოსი სომხეთისა, რომ იქ სომხები ჩასახლებული იყვნენ. ცნობილი ამბები ახლა რა გავგზავნებ სხვა, ეს ცნობილი ამბებია, ჩასახლებული იყვნენ და კიდე მეორეს უფრო წინ გავუსწრებ კიდე იმას, რომ როცა რეპატრიაცია მოხდა სომხებისა უცხოეთის ქვეყნებიდან, მაშინ ხო იშვიათი იყო ასეთი 50 წელს დანაზღვრში, სომხები რომლებიც დაბრუნდნენ უცხოეთიდან, სხვა სხვა დასავლეთ ევროპიდან და სხვა ქვეყნებიდან, თავის პირმაში არ შეუშვეს სომხეთში. არა, საქართველოში დასახლეს და იქ დასახლდნენ კიდევ იმაში. ზავი ზღვის სანაპიროზე. იქ არეო, ჩვენთან არ გვინდა, ძალიან ცოტა შევიდა იქ მაშინ. რა თქმა უნდა, იქ. და აი ასეთი ის იყო. ეხლა უკვე ასე გავიდა. ახლა 59. მოდი დავანებოთ ახლა ყველას თავი და მარტო თქვათ, აი მაგალითად 70 წელს უკვე. 70 წელში უკვე იყო 487,000 მთელი მოსახლეობა აფხაზეთისა. აფხაზები იყვნენ 77,000, ქართველები 199,000, სომხები 74,000, რუსები უკვე გაუსწრეს, მე რუსები ძალიან შემოდიან და საქმიან აქ სხვადასხვა. მე ის დასაყრდენი იყო რუსი მოსახლეობა, ფაქტობრივად დასაყრდენი იყო რუსი პოლიტიკის გატარებისა. რა თქმა უნდა, კავკასიაც ყველგანაც ეკეთება, შუა აზიაში, კავკასიაში და ასე შემდეგ და ბერძნები ცხოვრობენ კიდე უკვე 60 ბერძნები ცხოვრობენ 13,000. ეხლა რა მინდა თქვა, ეხლა და 99 წელს ვიტყვი კიდე უკვე და მე გადა 99 წელში 500, ეს არის უკვე ბოლო აღწერა კომუნისტების პერიოდში, 1999 წელს აფხაზეთის მოსახლეობა გახდათ 525,000. აქედან აფხაზები იყვნენ 93,000, ქართველი იყო 229,000, ანუ 45% მთელი მოსახლეობისა. სომეხი იყო 76,000, რუსი იყო 74,000, ცოტა შემცირდა წინა პერიოდში შედარებით, ბერძენი იყო 14,000. და რა ხდება ახლა? ზრდის ტემპი როგორი არის? აი ზრდის ტემპი თუ არის აფხაზებისა 330%, ქართველებისა 680%. აი აგეროთ, სომხების არის 7022, ანუ 70 ჯერ გაიზარდა და რუსებიც 70 ჯერ გაიზარდა 86 წელთან შედარებით. მეს პროცენტები არის და ზისტები 1896 წელთან შედარებით გაიზარდა 70 ჯერ. 70 ჯერ გაზდა, ეს შეუძლებელი. ესე იგი შემოდის სხვა ქვეყნებიდან, შემოდის, სახდება სომხები საქართველოში და ასე შემდეგ. აი ამას მე ვიჩვენე, ეს ესევე ვიჩვენე ჩვენის 1922 წლის მოსახლეობის, ქალაქის მოსახლეობის აღწერა, როდესაც სომხები როცა შეკითხენ თქვენ სათხარ დაბადებული, ანუ ის შემოდის სომხეთში, თქვა სომხ აფხაზეთში ან სომხეთში, სულ შემოსული არის თითქმის მთლიანად სხვაგან არის დაბადებული ქალაქის მოსახლეობაც. ეხლა რუსები, როგორც გითხარით, იყო 75,000, 14,000, 75,000, 6,000 ზრდის ტემპი 70 ჯერ გაიზარდა ერთ საუკუნეში თითქმის და ასე შემდეგ. აი ასეთია, ასე ვთქვათ, ზიტები და რატო ვახსენი ახლა, რატო მივაქციე მე ყურადღება 70, ჩვენ გავიზარდეთ 5 და რაღაც, ეს არის სულ მეტი არა. ასევე 3-ნახევარია აფხაზი. ფაქტობრივად ქართველი მიზნებდა ძირითადად ბუნებრივი მატების ხარჯზე, რას ნიშნავს ბუნებრივი მატება? უფრო მეტი იბადებოდა, ვიდრე გარდაიცვლებოდა და ალბათ კიდე ჩასახლებას ხდებოდა ძალიან ცოტა რაოდენობით, რომ სხვა რამის თქმის უფლებას აღწერის მონაცემები არ გვაძლევს ჩვენ, სხვა ვერ მეტყვით იმათ, რომ აი აფხაზეთში ჩასახლდა დიდი რაოდენობით ქართველები. კი ჩასახლდა, მაგრამ ეს იყო ძალიან მცირე. სხვის თქმის უფლებას ჩვენ ის აღწერები, რომელიც რუსებმა ჩატარეს, უფლებას არ გვაძლევს. აგერ ქართველი გაიზარდა 5-ნახევარჯერ და სხვა აფხაზი გაიზარდა 3-ნახევარჯერ, 70 ჯერ და 76 ჯერ გაიზარდა რუსი და სომეხი და ასე. და რატო თქვი, აფხაზები ძალიან ასე ვთქვათ, ის სეპარატისტები ვინც იყვნენ განწყობილი და რუსები ამას ხელს უწყობდა, სხვა მთავარი მათი დასაყრდენი კოზირი ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ითქვას, იყო ის, რომ სად გინახავთ ჩვენ რომელ კუთხეში, რომ კვიდრი მოსახლეობა იყოს 17%. ესე იგი 17% იყო აფხაზობა მთელ მოსახლეობაში და მართლა ცოტა არის ამას თქვა, მაგრამ ეს ასე თქვა შეიძლება, იმიტომ რომ კვიდრი მოსახლეობა იყო იქ ქართველიც და ქართველი და სომეხი, ქართველი და უკაცრავად აფხაზი ერთად იყო 72% და ეს არც ისე თუ მცირეა, მაგრამ როგორ არ მინახავს ჩვენ, დავანებოთ ყველების თავი, თუნდაც 17%, როგორ არ მინახავს ჩვენ, რომ რა ნიენცი და
خانتی داره از آبخاز نگه بخوره ریه را کاری ریه مروری آبخاز نگه بخوره ریه خوشه لب دنبال این دکتر آشن آبخازی تو خارش نیم پرو مقالی تو اندیس کرده چیز پی چیز کرده گفته نیمچی دستی که انسول نولیم تلی خودی پرچنی تلی مسخره و باشیم آدم مکت ابری کاری لبی که انسول داغ است رو آتی پرچنی خانه بیم نولیم تلی سخامه تلی یه تی پرچنی صرف نسخه آسیا رو ازی خویی سود آمیزگویی سوز کارش لب باشیم نیم زود دا خیلی سایه گر ավտոմատի դա մենքոն պիրիքիտ ծավի դա պրոցեսի բատոնու անձոր խմե իկավորիկացի որ ծարմոշովի տավխոզետելի որ հատքոնում դա բերվիրամե չեմ պիզանիմ շոբլի ուրիա ասատքոն խոբի դա գուսատքեն մագրա Այմ պրոցենտ էպիս ձիրս դացեմ ատա վիսխարից էիք նեմ ուղա թյտոն էրտատ գավակետով անալիս։ Բատոնդք է երտի ձալի եկ ագի եղծայնտով չեմ ապխազի ձմեմիսով, չեմ թյս, ապխազ էպի, չեմ թյս իղնեն վաշկացոպիս, սիմ آسیب اون نیست باس. آبخازی بوده می‌تونه رام دلی زیندات می‌آید. مگه تانیم دست نه؟ اخلاق مختاز داره. آبخازی دیت چه می‌سکاتولوس ناتیلی و مغیرین. دکسه بشیار بیدار. کی رام برویس خود اگر می‌دانی. کمیتیت. آبخازی بیرایه. زیت تو اسه. آق می‌تونی کند. چون سایت و پس می‌بیگو اگر. ای مگه تو کن. ارثیم است. اخلاق ایکولمن. سخاسخا گاموکولم سیکولمن. رگو زیلات داش. شم دکسه اخلاق رگو رایز. ناته ساوبیتی سعی بیستانو پو آخمه آبخازیت کرد کارتولی ایسا کارتولش خود خود نه کارتولی بده سواد جوئل تایس کالیس میخندید آنالیز بسیاری میاد جوئل زد ای کارتولی اکنون خورم فیت نداری اکنون سواد د ج اوری واسطه تو آرسته بیم از ای آم آنالیز میخندید آبخازی اپو آخمه ساری بیاورد ایسا نیام از آمریکا لبکت همین من داشتم کارتول خب مگر سواد سواد گسای دنبوله بودی سواد مگر میخوای خو بستیشی خو ساتشویس کنفرانسیه دایک فست رمودی می‌چرتی که چند دادن آمریکایی داره کنن چهامو سوند میرم دنچری می‌شوند. آبگازی اوبرو آخلو سریت بهولت مگریوتان گروتان ایمریوتان ویدره چرکستان دایک هتیش چی رو کام کشید. اما آنالیزیس میخواد بیاد. اما دا آبگازی دپیک تب اما زمیت رو چون بعدی سوم آورد تو میزگامو زوجی کاتولی بهولی که آبخاز دا اخلاق درست ایم از کلمه مو چرا آریکای سابخازی کارتون نمیخواد تراگت سه ایم از تابیسی ارونولی سوکی آخس خوار بگرم اما از جمله دبیک دیروز چند تن سیاخلو بید چون خودتی سخنوت میخواید ارثی است که میخوام در آن سطح خوری بیست سهی کند فروز امروز کریستیانی میخواید میره مخته است و چه میشالم تا دست خدا دست خدا شما بودم بگرم خب بروی کریستیانی است خواه دام از چون از آمد داوی ویت خود باتر نظر مرتمان نکن است رو چون از داوی ویت خود دا آرتس مخته با از آرا پرسات سر داوی ویت خود دا آرتس آبخازی داوی ویت خود سامس به هر شیء لبار داده تا خود تا یا خواه اموزی اشامی پارا بونه برویه از خواه چه میساز ولی تیاری آبخازه چی اتو باییشی سکولیس میره که وارد پلیسی داد پلیسی مگر چه میساز ولی تی ایکار خو ای ماما چه میس اساتی تکمای و آبخازی بیت اسیریکاتیا ای اساتی خودن ماما سرمونی تو سنوبل موقت باشه تو سامزه باشه چندش شبلیوریه باشه یه وقت تو میشی آبخازی تو نگو چه سیریکاتیا سیت خویسکات راین دوغالاتوس راین دیگه تو کن شش سال نیستم مگالی تی موی خواند تو کات دیدی آقا کیس کارو سنت موری دیدی کنستانتین خویلا میسی گمیری لیتراتو اولی گمیری چیزی تا داریم آب خاصه راتو خیم گنیوس ما کس وقت آرگاتی صودا راتو صرف دام ازدا راتو آکت بتدا رای خواد تا آیا خواه که مدرسه را با هم که تبزی ماسرو آراتو تخوره بیسته سی نه چه اوله بادا سخواد سخوارم هت آنتروپولوژی ولادت نه تسای بیار تا من دوباره نسای بیاد باید ما خود عبدو شریشون میشه راستی جامعه دیگه سی کوچه ده ایم از اینا نیپس
Ამიტომ ის ისიც ერთი ქონდა კაც რელიგია და ამანაც განაპირობა ის წესი ჩეულებას და ყველაფერი. ამიტომაც ბატონო ანზორ ჩვენ ქართველები და მე უცხოელად გულახდილად გეტყვი ბევრი ჩემი აფხაზი უფროსის და უმცროსი მეგობარი და ახლობელი ადამიანი რომელთან ღვთისწყალობით დღემდე არის კავშირები შენარჩუნებული ჩვენ სწორედ ამ ენაზე შეგვიძლია ერთმანეთს ველაპარაკოთ და არ დავმარ ველაპარაკები შეიძლება აფხაზი ველაპარაკები აფხაზი როგორი წელი ზათული გაქვს დიახ რა თქმა უნდა აი არ შეიძლება ეს ცხრემების გარეშე ადამიანურია ის ადამიანური ურთიერთობები შიგნით ეს საოცრება არის და რა არის ის მე ბატონო თარ კიდე ისიც მინდა თქვა რომ ახლა არ მინდა ეს თქვა, მაგრამ მაინც უნდა თქვა, რომ აფხაზეთში რაც მოხდა, რა თქმა უნდა, ჩვენს დაუშვეს ცნობები. ალბათ უფრო მეტი სეპარატისტებმა დაუშვეს აფხაზმა. ან დააშვებიეს. და დააშვებიეს კიდე უცხო ძალებმა და სხვა. რა თქმა უნდა. დააცხებიეს სხვა, მაგრამ აი ეს რო იყო ხოცვაშვილი და მაინც იქ აფხაზები იყვნენ გარკვეულწილი, რომელიც ესე იგი გადაარჩინა ქართველობა. უამრავი არის. დაიცვა ქართველობა. და ისეთ რა არის დოკუმენტები არის თვითმხილველები არის რომ საშინლად უწოდებოდნენ ქართველებს უფრო სასტიკად ვიდრე აფხაზებს სხვა სომხები. აი ხო მიზი ისე ჩვენ დავასახლეთ სომხები. ჩვენ მიწაზე დავასახლეთ. ახლა იმას მაინც ვეღარ ეტყვია რომ კი აქეთ ჩამულობენ ყველაფერი ჩემია მაგრამ იქ ხო ვერ დაიჩემებიან რომ აფხაზებს თუმცა მაგეთ შეიძლება იმათ ამიტომ რომ გრიბოედოვს აქვს იმას წერს იმპერატორს რომ ნუ დაასახლებთ სომხებს აქ თუ არა ცოტახანი გავიდა დაიჩემენ ესე ჩვენი მკვიდრი მიწა არის შუაგულუსეთში ეხლა იქ არის ისეთი რამები რომ ესე იგი თვითამხილველი მთელი ის არის ბაგრამიანის სახელობის ბატალიონი და რაც გააკეთეს მათ ეხლა როგორ არის იქა იქ არის რომ თვითმხილველები რამე რომ თავი მოჭეს ქართველებს არინდობდნენ და სხვადასხვა როდესაც და ასე შემდეგ აუპატიურებდნენ 12-ის და 13-ის ბავშვებს და სხვადასხვა და საოცარია რო კითხულობ მას. კი, ამაზე ბოდიში აქვს მოსახდელი და და რა დაგვიდე. როცა ომი დაიწყო, ომი რო დაიწყო, იქაც ასე იყო 1918 წელს 7 დეკემბერს ომი დაიწყო სომხეთმა საქართველოსთან და ქართველებმა ყურიარ შეიმეტყეს, ვიდრე რომ ვერ დაიჯერეს ესე რომ სომხი როგორ შემოგვიწევდა, ალბათ რაღაც ბანდები დადიანო. და ვერ გაიგეს, იმიტომ რომ მათი რო შემოვიდნენ, ის უკვე რეგულარული სახელმწიფო ჯარი შემოვიდა და რო გაიგეს, რკინიგზა გადაჭრეს. ტელეგრაფი მაშინ ყველაზე არ იყო მობილური და სხვა ტელეგრაფის ისინი გადაჭრეს და ვერ გავიგეთ დროზე და არ დაიჯერეს რომ მოვიდნენ მესაზღვრეებს თაები დააჭრეს და მე არის თვითმხილველი რომ ეცალოს რომ საშინელ გეორგიაში გაფატრული მოწევ და სხვა და ადამიანის სარცხვინელი იყო ასე ერთ-ერთი წვება მოჭილი იყო და პირში ჰქონდა ჩადებული და ასე საშინელი და ასე იყო კიდე იქაც ასე გაკეთეთ ამიტომ ჩვენ სომეხ და ამ დროს როცა იქ ქართველებს კლავდნენ ერთ სომეხსაც კი საქართველოში მცხოვრებთან მიწოვებს ღერი არ ჩამოვარდნენ თავიდან მე რა მინდა თქვა ის სომეხი რა თქმა უნდა მე არ მინდა გამავიგიო და არც ვაიგივებ არა რა თქმა უნდა ეს ძმები არიან და აგერ ოვანეს თუმანიანი იყო ისტორიაში ცნობილი და ყველაფერის მაგრამ და ასეთი ყოველთვის მოიძებნება გადაგვარებული ყველა ერთია მაგრამ მე ერთი რამე გულწრება რომ იმ სომხებებსაც ჩვენ ძმობა და მეგობრობა გვაქვს და ერთიანი ასე თქვა საუკუნეების განმავლობაში ერთიანი ცხოვრების წესი გამიმუშავა და სხვა იმათმა ცოტა მეტი ხმა უნდა მოიღონ და უდავ და ამის დროს იმედი მათ მოვა იმიტომ რომ ეს სიმართლე და წარე სიმართლეა რომ არ დაეკარგება ბატონო აზო თქვენთან საუბარი ყოველთვის არის საინტერესო იმიტომ რომ უშველებელი უზარმაზარი განათლების პატრონი ადამიანი ძანდებით და ამიტომ უცხოელად ვამბობ ძალიან გვახართ ჩვენს ქართულ საზოგადოებას მაგრამ ახლა ნახეთ ცოტა მიუბრუნდეთ ან დემოგრაფიულად შეგვიძლია ასე შევაფასოთ ბატონო აზო პრობლემატიკა რომელიც გვაქვს ჩვენ აქეთ საქართველოს იქით მოდი ასე ვთქვა აფხაზეთ ერთ და იგივეა პრაქტიკულად შეიძლება ჩვენზე უფრო მძიმე სურათი იხატება
და მეტეც უნდა ვთქვა ახლა რაღაც იმ წყაროების მიხედვით, რომელიც მეტნაკლებად ხელმისაწვდომია, იბეჭდება, ვთქვა მე როგორც იქაური კაცი ვცდილობ მოვიძიო ინფორმაცია, რაც ინტერნეტ სივრცეზეა ძირითადად საუბარი იბეჭდება, თუნდაც იმ სტატისტიკაშიც კი, რომელიც ახლა დადგა და აფხაზეთთან მიმართებაში, სომხები და აფხაზები პრაქტიკულად ერთდაიგივე რიცხოვნებით არიან უკვე. Да, амбобен. Ахла ара, ахла ахла абхазები 11. ხო, ხო, ამ ბევრ 11, მაგრამ ამაში ეჭვიში აქვს 122000. კი, მაგაზე გემოგახსენებდი. აი ეს ბძანეთ და მე ვიცი და გარკვეულ პუბლიკაციებს მინახია თვითონ აფხაზეთელების და აფხაზებისაც ეჭვიში აქვს ამ ციფრებში და ამაზე თქვენი პატარა კომენტარი და მე ცოტა სხვა საკითხებსაც. კი, ბატონო, შევხოთ. რადგანაც ის არის ახსენე თქვით რომ ბძანეთ ბატონო. მოსახლეობა საინტერესებს ახლა როგორ არის ეროვნული შემოდგენა და სხვა. ესე 2011 წელი. აფხაზეთის მოსახლეობა სულ გახლავთ 240000. ესე იგი იყო 525000 და 240000. აქედან აფხაზები არის 122000. ეხლა რა მოხდა? 2003 წელში იყო 94000. არასწორი ციფრი იყო. ეთქობა გადიდებულია, იმიტომ არასწორი, იმიტომ რომ 93000 იყო 1999 წელს. ეხლა უკვე 2003 წელში მომატებულია ცოტა, იმიტომ რომ აფხაზებიც ხო წავიდნენ ბევრი, ამ ომა ეს საუბედურო წავიდნენ და ომში არ მიუღია აფხაზ ხონაწილეობა და ჩვენ სამი წამოსული არის. დავარებოთ თავი, თქვათ იყო 2003 წელში 94000. შემდეგ უკვე გახდა 122000. ესე 28000 თიმატებს. 28000 აფხაზის მომატება სულ რაღაც 8 წელიწადში. ეს ყოველ და ეს მათივე ციფრებია. ისინიც გამოთქვა სამყედურობა. აღარ კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აფხაზებმა რა თქვი, თუ ასე ეს ვიღაცა არასწორად გააკეთა რა, შეგნებულად გააკეთა არასწორად. ხო და ვიღაცა ეს ამას როაკეთებს, შენ თუ არ იცი რა გჭირს, ისე ვერ უკუნდალებ. და აფხაზ თუ მან 122000 შესანიშნავად ყოფილა საქმე. ესე იგი, სულ მომიყობი იყოს მაშინ ეტავრო, აი გაიზდები და სხვა. ეხლა არ შეიძლება ასე გაბერვა მონაცემისა. 122000 მაშინ როდესაც, მოსახლეობა როგორ იზრდება? მოსახლეობა იზრდება ორი გზით, საერთოდ. ერთი არის ბუნებრივი მატება, ესე იგი მეტი იბადება ვიდრე გადასვლა და მეორე არის ისე რომ მეტი შემოდის ვიდრე გადის. აგ მეტი გადის ვიდრე შემოდის, მათივე მონაცემები მე არ მონაცემ მეტეთქობა სპეციალისტები უკვე აღარ ხავთ ისეთ. მეტი გადის ვიდრე შემოდის, უარყოფითია სალდო მიგრაციული და იქ კიდევ რაც იბადება და გარდაიცვლება, თქვა აი ან ზოგიერთ წელში მეტია გარდაცვლილი ვიდრე დაბადებული, ესე პირიქით კლება არის დედისა, ან ძალიან უმნიშვნელო არის მათემა დაბადებისა. ესე იგი 28000-ით გამორიცხულია, რომ გაზდილიყო მოსახლეობა აფხეთითონ უშუალოდ აფხაზები. ეხლა ქართველი იყო 239000, არის 46000. რუსი იყო 74000, არის 22000. სომეხი იყო 76000, არის 42000. ან ახეთ უკვე რუსი მე იყო თითქმის იმდენივე რაც იყო სომეხი და ის დარჩა 22000 და სომეხი კიდევ ორჯერ მეტია, 42000-ია სომეხი. ესე ფაქტიურად ქართველი და ქართველი რომელიც იყო 239000 და ძალიან ბევრი ქართველი და სომეხი ერთეგი რაოდენობით არის ოდნავ ჭარბობს ქართველი სომხებს. ბერძენი იყო 14000 და დარჩა 13000. დანარჩენი მოსახლეობა იყო 25000. ეს მე მაქვს 99 წელს ვამბობ და დარჩა 6000 უკვე 2011 წელს. აი ესეთი იყო. ეხლა რა შეიძლება? მაინც საინტერესოა სოხუმზეა საინტერესო. ეხლა სოხუმი იყო დიდად ქართველები ცხოვრობდნენ. სოხუმის თავი ზონტაგანვე უფრო ქართველები ცხოვრობდნენ. მაგალითად 1896 წელს სოხუმში ცხოვრობდა სულ ისევ რუსეთის მონაცემის გეუბნები, სოხუმში ცხოვრობდა სულ სამი აფხაზი, ერთი მამაკაცი და ორი ქალი. მოსახლეობის ძირითად, მაშინ პატარა ქალაქი იყო, ძირითად იყო მაინც ქართველობა. ეხლა როგორ იყო სოხუმში? სოხუმში ცხოვრობდა 99 წელს 14000 აფხაზი, ამჟამად ცხოვრობს უკვე 42000. საერთოდ თუ მიაწვა იმას რა ქვია სოხუმში ბერძნები ქოჩამჭირე გაუკაცრებული ქართველი დიაღარებს დღეს ქართველი ცხოვრობდა სოხუმში, ცხოვრობდა 50000 ცოტა აკლდა 59460. ესე 50000 ცხოვრობდა ქართველი სოხუმში. ეხლა ცხოვრობს 1750.
Rusi, Ozdakutetas Holda, Skratasi, Sovakis Holda, Tormetasi, Exiatasi, Zegi, Samsu Harua, 20,000, and Gonia Prasevitsatus, Rom, Catholic Scholar, Satashina Solvizati, the Sovakis Holos, Exiatasimeti. Is that Dapir Demina was Japan Dapas. Then we shall make a severe so whom she, Lekla Grari, Catholic Sats Holos, Meti, Catholic, Catholic Metis Holos, Gallis Rayoshi, and Zegi Su Gallis Rayoshi, Scholos. Amjamat ცხოვრობს 30,000-ი და აქედან 29,000-ი არის ქართველი. ქართველი მეტი ცხოვრობს კიდევ ტყვარჩელში. ესე იგი ყველაზე მეტი ცხოვრობს კიდე, ესე იგი ტყვარჩელში ყველაზე მეტი ცხოვრობს ქართველი, 16,000-დან მოსახლეობა 9,000, თითქმის 10,000-ი არის ქართველი თითქმის. Და ცხოვრობს კიდევ სხვა სახელმწიფო, ტყვარჩელში ცხოვრობს 5,000 აფხაზი, ესე იგი 10,000 ცხოვრობს ქართველი, 5,000 აფხაზი, 527 რუსი. Ormuz teksveti somehi, otsi danarchen, ki benzein da khores vet khurzakhu danarchesegi. Faktivat orshi, mal ors did or rayonshi, es gakhlav tqvarcheli da gali, orivegan kartveli pirvelobs. Gagris, gagris tsiprevs kho. Gagris, ki batonu gagris rayonshi. Gagris rayonshi tskhovrobda gagris rayonshi. Sul tskhovrobda 77,000. Ехла ცხოვრობს 40,000, ამ 40,000-დან გაგრაში ცხოვრობდა ადრე 7,000 აფხაზი, ცოტა იყო სათოთ, ეხლა არის 15,000 აფხაზი, ქართველი ცხოვრობდა გაგრაში 21,000 და ამჟამად ცხოვრობს 1,000 კაცი. Martha Dadga is through Alba Tadebit at Kadaskwat, who informed Zandebit, Amish Zahibro, Shedgeba, Demography, Sahamsipo program, Kweranashi, Mevitsit Kweni Azri, Taspat Cheni Demography, Vits Nobel Demography, Vatoni Vajan, Lord Kipanitsis, Taswa, Vatoni Azor, Sakhazi Azur, Sakhazi, Tia, Rom Ikneba, Salke, Am Programashi, Salke Martuleba, Tavimoti, Asut Katrovs, Mietzneba, Abhazetis, Demography Asasda, May Kutsvelat get with Rogosik Haurikazi, Cholubot, Kartulikazi, Aktoane Buliva, Rimitrom, Metsnerebat, Metsnerebit, Damshit, Hospolit, Kurikan, Quernis, Am Sarto, Azrambe, Misuliro, Sakartolo, Tliano, but the Tunda, we fill out the demographic problem as a good Erkian problem, as you say to problem as a good Xebi, Gada Satsunda, the Mori. I have Macassetits in Adadeba, Bertel Gawajere said that Queni has reached my interests, but on Azor, home Arikneba, Mizashets on the Luke, Mizashets on the Sachi Roda, Silebel, Chemias Riesaro, Cartel Economist, Cartel my economist, Ebma. In Scarlet with the Sashual Trail Migus to the Bar, Azil Real Luria Valduria, Tiles of Kuleva Abhazetis, Economicis, Robots Vikulet, Rasi Parul, the Synthesis Vikulet, Mondo Vikulet, Sakartos Economica, Ramusaguria Periver. Ho, Beria, Samsuhar, Beria Periaric Neva, Tumsari, I said Ora Societas Adamian, its Horops, and Razari Economica, Vikulotes, the Akats Vezabot, Hibi, Ertmanetta, Missas Pulita, Ertmanetis, Casa. Rebel, I said, here position. Amashi Metan Hwebian, well, Kawaks, Kawaks and Fasho, Surpas Telemagurables, Erker Tipirul Zandebudi Tquen, Romats, Damoki Devil Sakartolo Spiro Bepsi, Amomis Mere, Esmak Hedolo Bashi, Tquen, Nashromitsky Gamu Akhmet, Abhazes Economic. Erkitsunda Kawaks and not Queni Collega, Cheni Collega, Smita Megobaritz, Vatoni, Vaja Lutkipan, the roots of Zandeboda Italian
Мем гонирам, ай ахла чейлем, ай ткен, ага сахилет кидеват, квитро муша обдит, мем гони ез зала арсебовс, ахла информации смоповис, метишало бицари, ахарар, да сам гамотис русули газети, Абхазия, Румынса, Саирташорисо, организация, апинасов сертерти фонди, чем вебулов, мем вебулов, амас периодулат, и кацари, беури ципри, да схвада схва сашвали бебит, са агентовеби Абхазетес, интернет сипсе, саусия, и кат, ану, тачи дома, сачиро, профессионалы, специалисты, да, финансово. Хо, ара, раткому даха, шрома, ха, энтузиазм, сакне, вергаке, да, финансово, аутсилер, мой дзеб не бай, арам гуния, да, медсацию трубата, но азор, арвица, хаткам, джанде, витуара, сакне, скурши, макрам, ме майн сунда, утка, гуаре, бис, засахеле, бис, гареше, да, хлеб, тертиц, лесин, аналогурич, гупим, плевар, да, хлеб, газ, деби, ариан, схоташорис, ариан, сохумшиц, Ровно четверть интернет сюрца считали антикулевые шедевры без гамму как неба, мы матвец снова без гавица не серьезно, так что азре без галцу, але сарария, аксала парако, мы издам это, макрам бра. Эй, сада мне не би, ану кулевары, чё не коллеги би ариан, ромлевиц и кулевен абхазати с экономикат, мачорис миниш неба, социалур сперозе, там, зиме, аратма, он да, куэна, куэна, перевицит, да, эй, сада мне не би, а сет кот, каркоут протест, гамут куамен, хелис уплевиш мимарт, Кауриро, из тапиребулиро, витом чуен гавдевни тахтан, гаврек алтакетан картолеб, даушендебит, даугавдевит, масе арарим, тлад, да, вера. Ану рисит кама минда. Ховатвис укатесия, роца профессиули кулеван динареопс, не бисмери проблемы. Да, аваде бази кулеван, профессионале бита, мере шелебам, курнадо базе эпикроторе. Ту аргаму и куле, шедеги икнеба, израц икнеба, да дадебити ар. Асеро, ам кутхитац гуак сапикрали, мемгони батону азурда, роца, рогорц ме митхрес да мак информация, ам целиц болом, да алба там стратегии шекнен, сатвич купить шекнеба, да какет деба, да ам имартуле басац ми вакти Сайдан Амудивар, где батон Азор. Амас, мы аровар демографии, мы как санебат, чем специализация сота схва экономика, и магра. Ткуэнган, ткуэнни коллеги бискан, бебеджер гамигия, да ветах бы висуладро, демографию или проблемы с дадзлева, сакартилоши да абхазайчи, укуэ агарари марто демографии, да демографии с проблема. Ану, если я решил, да гиупро диди глобалури, да ратмонда, экономика, амшем тхуаши икнеба, эртерти база. Амито, ту айсет залескон ага эртиян деба, алба дукетес шедек сунда велутут. Таде бити я удало тисром, гуцпеда туамбу, чё на гебзивард, Хия это шибла параков там проблемы все там гулистки везде. Если кое ам хели суплебас, он да чау то да девита торе. Кучвела тут кад ватану а зарет худи целе се нам теме везде. Хия это ши кера та хорус там везде верла параков да хал. Батарин дан девит да ме минда гавак задуром батарин Димитри Хундадзем. Ты ах куда урис арачуре бри адамия. Ара эртхел вахсене чем программа сила сиама. Арачуре бри адамия ния. Овем хрим. Да, раса цакетепс, если джамчеловисицит, комитет я, уамрав шома сецева, да, асети активури мера, соди сайто тимис, мандзизар, минахазу, джамчеловис, комитет и кофейкос, рогор цехлари, да, и да, и сосагит хирогава, где канон проекти ми вот там азе, ту концепция, ту программа гава, где тут амазе, и хоть салбари, да, и салбари, тут да, и цеба, а хенскую шли цехлирам, ром, унавипико, тут да, Мосахлобис, ахцерис масале биарис, ориетас, тот хвадит из Арари. Арари гам как не будда. Сам дес Арари. Айроди се родебит, ватанан се родебит куат. Рогоц статистикам ткуа, титон винск чатара. Ахцера, маму валит дес април шикнема ес родебит. Холдам холод зогади муна, мато раво дену бриви муна цеми и даму шавда цинна сармет ерап. Ке, не, ахрат кула. Мало, визит, сакатуру жанде ец хорубс да, титио регион жи, адме ец хорубс, ес вицимет ерап. Да, еса, ахла, ес ес туар икна гиде, чуен атхуан, он давит хоту гуямазе муша оба. Маграм, ахла, саболот, канозомиере беби, анализи, дас мемс гамутана, або залин зели, если ту, али цирам дениали, мосахлы из рау дереба, царка у регионе вши, рогори ар демографию, нишни смекавит, ам дения скеси, рогори ар сакор вши, ам дения лоба, да, асе, да, Эхла, мене кида мина дабрунде, ткем занет да, мина дабрунде ром, ай, исро, рай, рот, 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 рот,
უპირად სწორო კონდეთ ამ და სხვა და ამიტომ აი იგივე ამის სახებ რუსული საინფორმაციო წყაროც აი ასეთ რამეს წერდა იქ წერდა რომ ერთი რომ უკვე არ არის კარგი ჩვენს გიპირისპირებს თვითონ აფხაზებსაც თვითონ ძალიან ცუდად მოიხსენიებენ ამისათვის და ამიტომ უნდა გავაკეთოთ ისეთი რამს ჩვენ მხოლოდ იმას დავიჯერებს რა თვითონ გჯერავა დაიჯერებენ ხოლმე იმას უიერ კოსტაშია დაიჯერებენ მხოლოდ იმას რა თვითონ გჯერავს რა დაჯერებოდა აი რა შეეცახნა რას აღნიშნავს რუსული საინფორმაციო წყარო გარკვევით აღნიშნავს თუ აფხაზეთის ოფიციალური პირები ასე მარჯვეთ მანიპულირებენ ციფრებით მაშინ მათ შეუძლიათ გვაჩვენონ მეგობრული დამოკიდებულება მათი სტრატეგიული და ფარველი მოკავშირის მიმართ მაგრამ როგორც ჩანს მეგობრობა მათ ცალმხრივად ესმით გვახსენდება მძიმე მოლაპარაკებების საზრების დემარკაციისა და დელიმიტიზაციის შესახებ ქონებრივი დავები ჩვენი ფიზიკური და იურიდიული პირების მიერ ქონების შეძენისას წარმოქმნილი პრობლემები რუსი დამსვენებლების მუდმივად ცარცვა და ცემა გარდა ამისა რომ ჩვენ სისხლით მოიპოვეთ უმადური მოკავშირეებისათვის დამოუკიდებლობა 20 წლის განმავლობაში აფხაზეთის ბიუჯეტის 95% იყო ჩვენი ფინანსები ჩვენ ხარჯავთ ასეულ მილიონობით დოლარს ჯუჯას სახელმწიფოების მიერ მათი აღიარების სანაცვლოდ საქართველოსთან ჩვენ ომი გვქონდა აფხაზებისა და ოსებისათვის შეიძლება ჩვენ შევცდით უფრო იაფი დაგვიჯდებოდა საქართველოსთან მეგობრობოდა მოკავშირედ გვეყოლებოდა მთელი კავკასია რა მოხდა ადეთო გვიან ჩვენზე ნაცხენი საქართველოს შევა ნატოში ჩვენ ნატოსთან დავიწყებთ ომს სანამ გვიან არ არის უნდა გამოვასწოროთ ვითარება კრემში ამაოდ იმედოვნებდნენ რომ აფხაზები დამოუკიდებლად გონს მოვლენ დროა შევიგდოთ რომ ჩვენ მათ ვჭირდებით როგორც მფარველი და მარჩენალი და არა როგორც მეგობარი ჩვენ კი აფხაზეთი ვჭირდება როგორც მეგობარი როგორც ერთიანი რომ ჩვენი ქვეყანა უფრო ძლიერი იყოს და ერთად აბაშეროთ ჩვენმა აფხაზო მეგობრებმა ქართველებმა რა თქმა უნდა პირველ რიგში ერთიანი სახელმწიფო ჩვენი საქართველო მით უმეტეს რომ კონსტიტუციაში წერია რომ სახელმწიფო ენა არის ქართული ენა და აფხაზური ენა ასე რომ დაჩაგული არავინ არასოდეს არ იქნება ჩვენს ქვეყანაში ისე როგორც ეს იყო საუკუნეების განმავლობაში ჩვენთან როგორც ეს იყო მე-19 საუკუნეში ისე როგორც ჩვენ ყოველთვის ვაფასებდით აფხაზების ადამიანობას გმირობას და ვაჟკაცობას აგაშენად ღმერთმა ვერაფერსაც ვერ დაუმატებთ თქვენს თანხმს გარდა იმისა რომ აბსოლუტურად სოლიდარულად ვარ თქვენ აი ამ ტიპის ქართველების და ასეთი მოაზროვნების მართლა კეთილშობილი ადამიანების როგორც თქვენ ბრძანდებით მხოლოდ ერთი მინდა ვთქვა კატეგორიულად რომ ძვირფასო აფხაზებო და ძვირფასო ქართველებო ჩვენ ერთმანეთი უნდა გადავარჩინოთ სხვა ჩვენი გადამრჩენი არავინ არ არის ის ორლესულია რუსის მიერ შემოგდებული ბატონოაზო თქვენს ამისთვისაც მადლობას გიხდით და მე ვიცი რომ ამას აფხაზებიც ნახავენ ამ გადაცემას ნახულიც აქვს ალბათ ამას წაიგითხეთი ახ ამასაც წაიგითხავენ კიდე ერთხელ და კარგად ჩანს აქ ვინარი ტერი და მოყარე დიახაც ძვირფასო მეგობრებო ჩვენი კონსტიტუციით ამ ქვეყნის სახელმწიფო ენა ქართული და აფხაზური ეს არის ერთ-ერთი საფუძველი ჩვენი სახელმწიფოებრიობისა ერთიანისა არც იმის მოწინააღმდეგე ვიქნები მე და ამას ვატირაჟებ ჩემს საავტორო პროგრამაში ბევრ ჩემს სტუმართან და მეგობართან ერთად რომ კონსტიტუცია შეიძლება ჩავწეროთ კიდეც და არაფერი ამას წინ არ დაუდგება რომ ამ სახელმწიფოს უზემდებლები არიან ქართველები და აფხაზები და ბოლოს ძვირფასო აფხაზები ჩვენი ახალგაზრდა პრემიერი სწავლობს აფხაზურ ენას თქვენ ქართული არ დაივიწყოთ და ილაპარაკეთ ერთმანეთში ქართულად მაინც უნდა თქვა ვინც იცის იცოდა ყველაზე კარგად აფხაზური და აფხაზურიდან იმსოვით ბევრმა აფხაზმა ასპირანტი ყავდა იყო ეს იყო ქეთევა ლომთათიძე აკადემიკოსი დიახ და ჩვენი აკადემიკოსი რომელსაც აფხაზური ცოდა ბრწყინვალეთ და ყველა მისი აღზრდილია ვინც დღეს აფხაზეთში კარგად იცის აფხაზური და ასავძა სხვა ყველა მისი მოწაფე იყო ამასაც დანახვა და დაფასება უცილობლივ სხვანაირად არ იქნება ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენი სახელით უღრმესი მადლობა ბატონ ანზორ თოთაძეს, პროფესორ ანზორ თოთაძეს, აი ამ შრომის ნაყოფიერებზე სიყვარულისათვის აფხაზებისა, საქართველოსი. მე მინდა დიდი წარმატებები გისურვოთ ბატონო ანზორ და მინდა გისურვოთ მოსწრებოდეთ სახელმწიფო დემოგრაფიის სახელმწიფო პროგრამის
შედეგებს დადებს და ერთად გვესაუბროს, ამას მივახციეთ, იმას მივახციეთ, ასე გამარჯობეს. მე კიდევ ამერე 5-10 წელი იმას და არა, რატო? მაგას კიდევ ვერ მივახციე, ვერ მოვესალი. არა, ბატონო, 10-ის და 30-ის. თუ მაგას კიდევ ვერ მოვესალი, ეს როგორც აფხაზეთის კაცი და იმობდით, უნდა მოვეშოთ ხარჯულობა, მეტი უნდა იყოს უცილობლი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ძირფას ტელემაყურებლებო, თქვენი სახელით ბატონო ზორმალოთ. დიდი მადლობა. ჩვენ ტრადიციის ამებ შევხვდებით. სამშაბათს 19 საათზე სხვა სტუმართან ერთად. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ.